დამოკიდებულებას, რასაც მაგალითად მედიის მიმართ დღეს ხელს უწყობენ, რომ საზოგადოებას ჩაანერგონ და ჟურნალისტები ყოველთვის სულ ამბავს აშუქებენ და ჟურნალისტები მოკლედ რასაც აშუქებენ, როცა ამას ამბობენ, გარკვეულწილად ბევრი რაღაცა მითია, რომ თვითონვე ჩაუნერგონ საზოგადოებას, რომ ეს წარმოდგენა შეუქმნან, მაგრამ ყოფილა შემთხვევები, რომ როცა ჟურნალისტი გასულა ველზე უმუშავე ადამიანებთან, საერთოდ ეს მითები არც ახსოვთ მათ. ვიღაცა რა ეუბნება, რომ იცი რა ჟურნალისტი ცუდია და მას არ შეხვდე, არ მუშაობს ეს. ეს თვითონ ხელისუფლებას უნდა, რომ სხვაც ეგრე ფიქრობდეს, მაგრამ ძალიან ბევრი შემთხვევა მქონია ჩვენ, რომ ადამიანებს გახარებიათ, რომ ჟურნალისტი გამოჩენილა მათ სოფელში და მათ დასახლებაში. როგორ თქვენ ჩვენს გამო ამოხვედით სოფელში, გაოცებულები ყოფილ, როგორ თქვენ ჩვენი პრობლემით დაინტერესდით, როგორ გვინდოდა თქვენი ჟურნალისტი, როგორ გვინდა და საერთოდ ჟურნალისტი ყოფილიყო, ამოსულიყო აქ და მართლა ესე იგი გუშინ გვინდოდაო მაგალითად ჟურნალისტი დარეკვა, მაგრამ ვერ გავბედეთო და ასე შემდეგ. ამიტომ ზოგიერთი რამე, რასაც მაგალითად პროსამთავრობო ტელევიზიიდან ვისმენთ, უბრალოდ ისვრიან ამ ფრაზებს, მაგრამ ის ძირითადად მუშაობს, როგორ არ მუშაობს ეს პროპაგანდა, მაგრამ ძირითადად მაინც ადამიანებს უშუალო შეხება აქვთ ისევ ადამიანებთან ეს მითი ქრება და რა არის ამისთვის გამოსავალი? ხშირი კონტაქტი, ჟურნალისტების ხშირი კონტაქტი ხალხთან და ამისათვის სჭირდება რესურსი და ამაში გეხმარებოდა შენ ეს საგრანტო პროგრამები. გეხმარებოდა იმაში, რომ კარგად გაშუქებულიყო, მაღალი ხარისხით გაშუქებულიყო, ეთიკური სტანდარტით გაშუქებულიყო, ცოდნა გქონოდა და არ ყოფილიყო რაღაცა ზედაპირული გაშუქებები და აი ეს მარტო დილის მზე როგორ ამოვა, კიდევ რაღაცა ლამაზი ხედია მაგალითად. რეგიონალური მედიის მნიშვნელობაც ამ კუთხითაც უშუალოდ მოსახლეობის პულსზე გიდევს, ასე ვთქვათ, ხელი და ამით არის განსხვავება. ამიტომაც არის, რომ დიდი გამოხმაურებები აქვს ყოველთვის, როცა ესე შუქდება. კი, ძალიან კარგია, როცა მაგალითად ლამაზი ხედები შუქდება და რაღაცა ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული engagement-ისთვის სხვადასხვა გვერდები, მაგრამ ის არის უბრალოდ ესთეტიკა, მაგრამ ამბავი რეალურად მედია უნდა არსებობდეს, ამაზე არც უნდა იყოს კამათი, მაგრამ დადგა ეს დრო.